Batumelis ხედვები ბათუმთან მიმართებაში რეკლამის შემდეგ რუბრიკა ბათუმელი დგიბრუნდებით. Ამ კვირის სტუმარს წარდგენა არ სჭირდება. დარჩით ტელეკომპანია ერაზის სულ მალე დაიწყება ინტერვიუ უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარესთან. თქვენ წინ საინტერესო რესპონდენტის საინტერესო ინტერვიუ გელით. Მოგესალმებით ბატონო ავთანდილ, მადლობთ რომ ხართ ჩვენი რუბრიკის სტუმარი. პირველი კითხვა მინდა დაგისვათ, რას ნიშნავს თქვენთვის ბათუმელობა? ხომ არ არის რაიმე გარკვეული სახის პასუხისმგებლობა და ზოგადად რა დამოკიდებულება გაქვთ ამ ქალაქის მიმართ? ბათუმელობა რას ნიშნავს ჩემთვის? ბათუმელობა ჩემთვის ნიშნავს ბათუმელებთან ერთობას. აი ამ ადამიანებთან ერთობას. ეს არის 1991 წლის 9 აპრილი. ეს ჩემი მეგობრებია. ჩვენ მაშინ აღნიშნეთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე გრანდიოზული მიტინგით თეატრალურ მოედანზე. აი ეს ადამიანები არიან ბათუმელები. აი მათთან ერთობას ნიშნავს ბათუმელობა. ერთი სულისკვეთებით ყოფნას, ერთ ჭირსა და ვარამში ერთად ყოფნას და ხინსა და გამარჯვებებშიც ერთად ყოფნას. კიდე ნიშნავს აი ამ ადამიანებთან ერთობას. ესენი ჩემი მეგობრები არიან. აქ აღბეჭდილია ეს მომენტი, როდესაც ჩვენ დავამთავრეთ გმირთა მოედნის გათხრა, დღეს რომ გმირთა მოედანს უწოდებ და მაშინ რომ ლენინის მოედანი ერქვა და ამოვასვენეთ იქედან ბათუმისათვის დაღუპული მეომრები 50 ნეშტი, გავაპატიოსნეთ და დავგძალეთ იმ ადგილზე და მოვნიშნეთ ის ადგილი და დღეს იქ ჯვარი დგას. აი ეს ადამიანები იყვნენ ისინი, ვინც ეს საქმე გააკეთეს და ამასთან ერთად კიდე შეიძლება ასობით სხვა ბათუმელი. აი ესაა ბათუმი. ბათუმი რომელსაც აქვს საუკეთესო წარსული, კარგი დღევანდელი დღე და აწყო და ფიქრობ რომ ნათელი მომავალი. აი ჩემთვის ბათუმი სწორედ ამ ადამიანებთან და ამ ქალაქთან ასოცირდება და ბათუმი ეს არის ჩემთვის პასუხისგებლობის გრძნობა. ბათუმელობა, ფიქრობ, არის უდიდესი პასუხისგებლობა და ფიქრობ, რომ ეს კარგად მაქვს გაცნობიერებული და სხვასაც მოუწოდებ, რომ როიო სიტყვა ანუ იქნება და ერთგვარი სატრაბახო თემა, რომ აი მე ბათუმელი ვარ. ბათუმელი თუ ხარ, პასუხისმგებელი ხარ ამ ქალაქზე, რა ხდება ამ ქალაქში, რა უნდა მოხდეს მომავალში ამ ქალაქზე და აი ამ პასუხისმგებლობის გზნობას, გზნობის გათავისებას ვთხოვ ყველას, ვინც ჩემულობს ბათუმელობას. აი ეს არის შემთთვის ბათუმი. ბათუმი მართლაც უნიკალური ქალაქია, ისევე როგორც უნიკალურია ქუთაისი. ისევე როგორც უნიკალურია თბილისი, მაგრამ თბილისი თბილისელობით არის უნიკალური, ქუთაისი ქუთაისი. ჩვენ ჩვენი სუნთქვა გვაქვს, ჩვენ ჩვენი აურა გვაქვს, ჩვენ ჩვენი მენტალობა გვაქვს. ბათუმელობა არის გარკვეული მენტალობა, გარკვეული წარმოდგენები, გარკვეული ღირებულებები და ამით გამოირჩევა იგი სხვა ყველა ქალაქისაგან საკუთარი ხელწერით, საკუთარი მენტალობით, საკუთარი მოქალაქეების რაობით. აი ეს არის განსხვავება. ეხლა გვაქვს ახალი კარგი ინიციატივა, ამ დღეებში გავაჟღერებთ. გვინდა ქალაქში დაარღოთ ფორთოხლის ხეები. იცით რატომ? ყოფილი მარქსის ქუჩა მახსოვს, ჩემ ბავშვობაში ფორთოხლის ხეებით იყო გაშენებული. ეხლა ორი ძირია დარჩენილი ბიბლიოთეკის შენობასთან. ეს იმიტომ კი არისო, რომ ვინმეს მოსავალი აინტერესებს, არამედ ყვავილობიდან დაწყებული გვიან შემოდგომამდე იგი იყო ქალაქის მშვენება და სურნელი, სურნელი. ქალაქში ტრიალებდა ციტრუსის სურნელი. იცით ბათუმი როგორი მახსოვს? აი ვისაც არ უნახავს, მოუწოდებ ნახოთ ხატრული ფილმი მანანა. აი ესა ჩემი ბავშვობის ბათუმი. ძალიან თბილად ვიგონებ იმ დროს, როდესაც ბათუმი იყო ისეთი, როგორიც არის ამ ფილმში ასახული და ფიქრობ ჩემი თაობის ბათუმელები და ჩემზე უფრო წინა თაობისაც, შესაძლებელია ჩემი მომდევნო თაობისაც კი დღეს რომ 30-ს გადაცილებულები არიან, ჩემ ჭკვაზე იყვნენ და ასევე ფიქრობდნენ ისინიც. სულიად მისაღები იქნება ჩემთვის ასეთი აზრი. აი ამას ვიხსენებ. დეტალების გახსენებაც რა თქმა უნდა შემიძლია, იმიტომ რომ მე ბათუმში დაბადებული და გაზრდილი ვარ და სხვაგან
თუ არ ჩავთვლით სწავლის პერიოდს, როდესაც 6 წელი მოსკოვში ცხოვრობდი, სხვაგან ფაქტიურად არ მიცხოვრია და ვერც წარმომიდგენია მართალი გითხრათ დღეს რომ მე სადმე სხვაგან მიცხოვრო და მე მახსოვს ბათუმის ქვაფენილები. მე მახსოვს ჩემს ბავშვობაში, როდესაც ჩვენ პირველად დედაჩემმა პირველად მიიღო ერთი ოთახი, ანუ საცხოვრებლად ბინა, პირველად მივიღეთ ერთი ოთახი, ჩვენ ავეჯი გადავიტანეთ ეგრეთ წოდებული დროგით. ანუ ცხენშებმული საზიდარით, მაშინ ის იყო ჩემს ბავშვობაში და ამ ქვაფენილებზე მოძრაობდა, ძალიან ძალიან კომფორტული ქვაფენილები იყო სხვათა შორის, რიყის ხისგან იყო გაკეთებული და არა ფლეთილი ხისგან, როგორც დღეს არის. მე ბათუმელი ვარ და გორკა მახსოვს. მე ბათუმელი ვარ და პიშევიკები მახსოვს. ეს ბათუმელებისთვის ყველასთვის ნაცნობი სახელებია, არა მხოლოდ ის, რომ მე სტეფანოვკაც მახსოვს, ეს დღევანდელმა ბათუმელებმაც იციან, სად არის სტეფანოვ, მაგრამ მე გორკაზე, აკაციებზე დაბღოტილი ვბრუნდებოდი ფეხბურთის მატჩის შემდეგ სახლში, იმიტომ რომ ფეხბურთის ბილეთს ვერ ვშვეულობდით ბავშვები და ავდიოდით აკაციებზე, რომელიც ეკლიანი იყო და დასისხლიანებული ჩამოვდიოდით, მაგრამ მაინც უყურებდით ფეხბურთს. და დავდიოდით პიშევიკებში საბანავად, ქალაქი როგორც ასეთი დადიოდა პიშევიკებში და არა ქალაქო პლიაჟში. საქალაქო პლიაჟი ეს იყო ჩამოსული სტუმრებისათვის. ესაა ბათუმი და მახსოვს ბერეგი, აიკუშა, რომელიც ყავას ადუღებდა ბერეგზე. აი ეს იყო ბათუმი. აკადემია, რომელიც იკრიბებოდა რესტორან აჭარაში, მესამე სართულზე. აი ეს არის ძველი ბათუმი, რაც მე მახსოვს და კარგად მახსოვს. სტალინის ქუჩა ძველი, სადაც მაშინდელი საოლქო კომიტეტის პირველი მდივანი, არც გვარს ვიტყვიდა, არც ეპოქას, თავისი სახლიდან რო გამოვიდოდა და ცილინდრის აწევით რო ესალმებოდა თანაქალაქელებს და ფაქტიურად ვერ იხურავდა ცილინდს, იმდენიმე მსალმებელი ჰყავდა გზად, ფეხით მიდიოდა ხოლმე საოლქო კომიტეტში. განსაკუთრებული პეცი აქვს ბათუმელს და ეს არა მარტო ტოლერანტობით, არამედ ზღვასთან სიახლოვითაც არის განპირობებული. ჩვენ სხვა ჰავაში ვცხოვრობთ, ჩვენ წვიმას მიჩვეული ხალხი ვართ, ჩვენთვის დიდი დისკომფორტი არ არის ის, რაც სხვისთვის შეიძლება იყოს დისკომფორტი. მე ყოველთვის ვამბობ, რომ ბათუმი, ქალაქი ბათუმი პირველ რიგში უნდა ეკუთვნოდეს ბათუმელებს. ქალაქში ყველაფერი უნდა კეთდებოდეს პირველ რიგში ბათუმელებისათვის და ამავე დროს რა თქმა უნდა სტუმრობისთვისაც. მაგრამ პირველ რიგში ჩემ თანამოქალაქეებს, რამაქმედველობაში ქალაქი უნდა იყოს ისეთი, რომ კომფორტულად ცხოვრობდეთ თქვენ ამ ქალაქში თებერვალში და მარტში. აი თებერვალში და მარტში თქვენ თუ კომფორტულად ცხოვრობთ ქალაქში, ის არის საუკეთესო ქალაქი და თქვენ ხართ საუკეთესო ქალაქელი. იმიტომ რომ ის ჩვენ ვიცით, მე და თქვენ ვიცით, რომ თებერვალში დილით რომ გამობზანდებით სახლიდან სამსახურში რომ უნდა მიხვიდეთ, გარეთ რა ხდებათ და სახლში რა დატოვეთ და ასე შემდეგ. და ეს არის ის სტუმარმა, რომელიც ამ დროს როგორც წესი არ სტუმრობს ბათუმს, იმიტომ რომ გადამული წვიმებია და უამინდობა და თოვლი. განსაკუთრებულობა აქვს რა თქმა უნდა ბათუმელობას, ბათუმელები განსაკუთრებული ხალხია, ვინც ოღონდის, ვინც თავს გრძნობს ბათუმი. არა იმიტომ რომ ბათუმში ჩაწერილია და ბათუმში ცხოვრობს, ამიტომ კი არა. თუ ის ჭეშმარიტად ბათუმელად გრძნობს თავს და ტკივა ბათუმი როგორც ასეთი, რა თქმა უნდა ვფიქრობ რომ განსაკუთრებულია, განსხვავდება ოზურგეთელისაგან და თელაველისაგან. არ ვიცი, ალბათ ისევ და ისევ ზღვა და სივრცე. 6 წლამდე ვიზრდებოდი ეზოში, რომელსაც ქვიოდა ხარამანსკის ეზო, ქეთო ხარამანსკის სახლის ეზოში, და სახელი ავთანდილი დამარქვეს იმიტომ რომ მამაჩემს ძალიან მოსწონდა მეზობლის ბიჭი ავთანდილი, რომელიც დღეს საქართველოს სახალხო არტისტი. ავთანდილ მახარაძე გახლავთ, ჩემი დიდი მეგობარი, საპატიო ბათუმელი. რა შეცვლიდით ბათუმში? ხომ არ ფიქრობთ რომ რაიმე არის ამ ქალაქში შესაძლებელი? ჩემინება რომ იყოს და რომ შემეძლოს, უცვლელად დავტოვებდი, სულიად უცვლელად, გარდა გაკეთილშობილებისა, ანუ არაფერს არ გავაფუჭებდი და უარესობისკენ არ წავიდოდი ძველ ბათუმში.
და გაკეთილშობილებაში სწორედ ის მოქმედულობაში, მაგალითად, აი ხეების დარღვა თქვა სიტყვაზე და ისევ მოშენება იმ ხეივნებისა, რომელიც იქ იყო. ეს რას არ შევცვლიდი? და რას შევცვლიდი? შევცვლიდი დამოკიდებულებას. შევცვლიდი სიცივეს, რომელიც ამ ბოლო დროს გვიტებს ქალაქში ყოველი მხრიდან, განსაკუთრებით ჭოროხის მხრიდან. ანუ ქალაქი რო ფართოვდება და მხრებს იშლის და გადის ახალ ასპარეზებს, მექანიკურია ეს პროცესი. არ მომწონს მექანიკური პროცესი. მე ვამბობ, რომ ქალაქი უნდა განვითარდეს ბუნებრივად. რო ვიღარ ეტევი აქ, ამიტომ აიღებ და როგორ იყო ადრე 20 საუკუნე, როგორ იყო 20 საუკუნე, სოფელი რომ ვეღარ ეტეოდა, მერე გაჩეხავდა და აიჩოჩებდა ტყისკენ, ხო? რომ ვეღარ დაეტეოდა მერე, როცა უკვე ერთ ეზოში ორი სახლი მესამე აღარ ჩაიდგმებოდა. ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩვენ უამრავი ეზოები გვაქვს ჭალებში, სადაც სახლები შეგვიძლია ჩავდგათ, მაგრამ ჩვენ მიყვებით და სივრცეებს ვიპყრობთ. რითაც? რას ვაკეთებთ, იცი? ვაუქმებთ სოფელს. და საქართველო დააჭარა, ეს არის სოფელი. სოფელი სხვადასხვა მნიშვნელობით, მაგალითად გადატანითი მნიშვნელობით, ეს სოფელი საწუთრო. ან და პირდაპირი მნიშვნელობით, რადგან ჩვენმა ხელისუფლებამ პრიორიტეტად დაისახა სოფლის მეურნეობის განვითარება. ეს შეიძლება ითქვას, რომ ბოლო წლებში პირველად მოხდა ასეთი რამ, რომ საქართველო დაუბრუნდეს იმ სტატუსს, რაც ყოველთვის ჰქონდა აგრარული ქვეყანა. და თუ დაუბრუნდებით, ვიქნებით აგრარული და სამრეწველო და ეს იქნება ძალიან კარგი. აი ამისთვის გვჭირდება სოფელი. და არა იმისათვის, რომ ტოპონიმები გაქრა. ჩემს აჭარაში გაქრა ტოპონიმი ხელვაჩაური. იცით თუ არა თქვენ, რომ აღარ არსებობს დაბა ხელვაჩაური? არ არსებობს. არ არსებობს სოფელი ურეხი. და დღეს ქალაქ ბათუმის შემადგენლობაში ასობით ტურაა. რატომ? იმიტომ რომ ტურები ცხოვრობენ სოფლის განაპირეებში. ანუ რაკედანო წაბძანდებით, 3 კილომეტრში იწყება ქალაქი ბათუმი. და მარჯვენა მხარეს, აქედანო წაბძანდებით, ყოფილი ჩაის პლანტაციებია გადაჭიმული, რომელიც დღეს არის დაფარული ბარდით და ეკალით. აი ცხოვრობენ ტურები, ისა ქალაქი ბათუმი. აი ეს არ მომწონს. და ამას შევცვლიდი. და ყველაფერს ვაკეთებ იმისათვის, რომ ეს შევცვალო, რაც ხელმეწიფება როგორც მოქალაქეს, როგორც უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარეს. ასეთ შემთხვევაში ბათუმი იქნებოდა ის, რაც არის ჩემი ოცნების ქალაქი, რაც მინდა რომ იყოს. დღეს მე არ ვამბობ, რომ ბათუმი არის ცუდი, ბათუმი არის ძალიან კარგი ქალაქი და ძალიან მიყვარს მე ჩემი ქალაქი, მაგრამ ხო მინდა უკეთესი იყოს. აი აქეთკენ მივდივარ მე ჩემი შეგნებით. და ბოლო კითხვა, რას უსურვებთ ბათუმს? ისტორიისა და წარსულის პატივის ცემასთან ერთად ნათელი მომავლისაკენ სწრაფვას. ისე რომ გადაიქცეს კომფორტულ ქალაქად. და კომფორტულ ქალაქად პირველ რიგში ბათუმელებისათვის და ამავე დროს ჩვენი ქალაქის მრავალრიცხოვანი სტუმრებისათვის. ბათუმი უნდა იყოს ისტორიულ წარსულსა და ტრადიციაზე დაფუძნებული თანამედროვე ქალაქი, რომელიც იქნება კომფორტული ქალაქი მისი მოქალაქეებისათვის, რომ ბათუმელს უხაროთ ეს ბათუმში ცხოვრება და ყოფნა. არა იმიტომ, რომ ბათუმელია და აქ მე ყველაფერი მომწონს და ის ჭაობაც მომწონს და ის გუბეც მომწონს. არა, ის გუბე არ იყოს და ისე მოგწონდეს. მინდა რომ ბათუმი უფრო კეთილშობილი იყოს და აი ამ ღირებულებებზე იყოს დაყრდნობილი. და ეს ასეც იქნება, მე თქვენ გაცმულებთ ამაში.